Coaliția Virginia Ioaneșului, cartul Iotine, Bistela, Israelul, organizația Sarmo Madgene, Bia, Utos, Gzelua, Dia, Sam, Dam, Kiroblo, Misia, Șehne, Sagareo, Sakmete, Samistros, Mier, Moceului, experti, Artur Ahamaliani, coaliții sunt Telovis, majoritar, deputatovis, candidat, Angela, Sam, Farautan, Erta, Sarșe, nu periodism, Dinare, Obascaicno, Takurabis, proces, Sparbe, și Utos, Sadam, Kiroblo, Misia, Ceure, Bihali, Sublebi, Sarmo Madgene, candidate, politicuri, partii, Sasamartul, Samu Kalko, Sazugado, Basta, Medii, Sarmo Madgene, Șehne, Bian. Საქართველოში გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიით ვიმყოფებით და ვაწარმოებთ მონიტორინგს წინა საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. Ჩვენი პასუხისმგებლობის არეა არის კახეთის რეგიონი. Ჩვენი დამკვირვებლები პასუხისმგებლები იქნებიან თითოეულ მოვლენაზე მოახდინონ რეაგირება ყველა უბანში. Ჩვენ შეხვედრა ქონდა ეუთოს გრძელვადიან დამკვირვებლებთან, ფაქტიურად ჩვენი კოალიცია მიესალმება არ ჩამოსვლა საქართველოში, ვინაიდან მიგვაჩნია რომ სწორედ ზელვადიანი დამკვირვებლები ჩვენი ევროპელი და ამერიკელი მეგობრები არიან იმის გარანტი რომ საქართველოში ჩატარდეს მშვიდობიანი არჩევნები. Ჩვენ არ გვაქვს ჩვენი ხელისუფლების იმედი და სწორედ მათი მეშვეობით ვფიქრობთ რომ ჩვენი ხელისუფლება ჩაჯდება კანონის ჩარჩოებში.